100 წელიც. ჰალელუია. ახლა კი დღეისათვის ჩემ ჩარტებში ბოლო სიმღერას წარვადგინ და დროებით წაგემშვიდობებით. აბა წავიდა. ქვეყანაში შემოვიჭერ იმედით და დაპირებით, ხალხის გული დავიპყარი ანეკდოტზე გაცინებით. მაშინ მივხვდი ამ ხალხს სიბრძნე საერთოდ არ აბადია, ყველაფერი წავართვი და ყველაფერი მაპატია. ერთი წელი მაპატია, ორი წელი მაპატია, სამი წელი მაპატია, ოთხი წელი მაპატია, 10 წელი მაპატია, მეთოთხმეტედ მაპატია. ოღონდ ცოტა პური გქონდეთ, ოღონდ ცოტა გასართობი, ქვეყანაც რომ გადაბრუნდეს. სულ ყველაფერს მაპატიებს, ოღონდ ნაცი არ უხსენო, ოღონდ ნაცი არ დაბრუნდეს. ჰეი, გემშვიდობებით.